ძალიან ეგად მოუწერო ბიჭებს რა ხო აზრი ყოველთვის მოგცემი მას რასაც თქო და შენ მოგიწვნე ჩემს ყოველ ძამს შემხედე თვალებში მე შენს უკვას ძრო სანამი ვურებ გერმონი კლავჯავს აღარაფერი მაგს ვეღარაფერ ძრო და ვერ დავშო ბოლოშავს გეხვეწები ღმერთო მაგჩო სამხედ გერმონი კლავჯავს მე ყოველთვის მოგცემი მას რასაც თქო და შენ მოგიწვნე ჩემს ყოველ ძამს ne toile chic mais je suis pas zno ta sanam ki pura verno mi galdaus a gara peni maxus so a gara verno ta verga usho bolshas ke khoetse bi khmerton machu ta sanam ta verno mi galdaus kholopis nops mas rasasko rasasko sirom shen che qare pare samzes poni per poni toile sanatel და პარეთს იყიაღავს და დაიწყებს ძველს მე ვიცი რომ შენ შეიძლება იყო ესე მაგრა სერიოზული თოვლია მაგა სერიოზული თოვლია ძმა მაგა ახალ ამარა აფად ვიჭირს ხედავ ამ ტერიტორიაზე ამარა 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 გამიშვიდა მეც გავაგრეო. არა, ისე გიუნები რა, ისა ძმა. აა, დიდი თოვლი. ძალიან აბაროტები ჭირდება, ხუთობით აბაროტები. ასე რა, ჩემი სანამ. და გაცდი ფუტასა, სამი დი. შუქები არენ თუ? როგორ თან მიდის ეს სახში? სიმაში. მივიდეს მე, რაღაც. აი კაფეში გამოგივა ბიჭო. გოგი. გოთ არ იყოს სახში. გოგი, 12-ისთვის ვიქნები ჩვენი ბაგურიანში თუ ერა. მალე წავიდეს. ა მალე რა. ვიცი ბიჭო, შენ დაბადების დღე არის ამაღამა ძმა, ვიციო. ბოდიშო, ამის დაბადების დღე არის, ყოველ ხვალა. ეუფა. ა არ მეგონა, არ დავინახე ის მეგონა მუცელი პოსტ. აბა სახში არის. იშუქები იქ არის თუ ვიცი რა ბიჭო. ლათოფია ლათოფი აბა ძმა სახლიდან ჩვენი ძმა კაცისა და შევიდე პირდაპირ რა შევიდე ძმა რა შევიდე რა შეიძლება კარგი რომოდიალო იქით არ ვიცი რა არის და შეიძლება ან რაღაცები შეიძლება იყაროს საქმოზე შული რა უნდა ნება მაგრამ დაბჯდარფულია მაგრამ დაბჯდება